მძიმე ღამის შემდეგ ხელისუფლებას დათმობაზე წასვლა მოუწია. მთავრობა პატიმრობაში მყოფ ექს-პრეზიდენტს გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანას სთავაზობს. ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა რატი ბრეგაძის განმარტებით გიორგი აბრამიშვილის სახელობის თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ჰოსპიტალი არის ადგილი, სადაც მიხეილ სააკაშვილის ჯამ თელობა და უსაფრთხოება მაქსიმალურად დაცული იქნება. მინისტრი მოუწოდებს ოპოზიციას შესაძლო პროვოკაციებისგან თავი შეიკავონ. მოშიმშილე დეპუტატებმა და ასევე მიხეილ სააკაშვილმა კი შიმშილობა შეწყვიტონ. ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის ინტერესებიდან გამომდინარე და ასევე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების სისრულეში მოსაყვანად, რომელსაც ობსტრუქციული პოლიტიკური ძალის წაქეზებით არასრულებს, პატიმარი სააკაშვილი თავაზობთ შემდეგს, რომ იგი გადაყვანილი იყოს გიორგი აბრამიშვილის სახელობის თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ჰოსპიტალში. ეს არის ადგილი, სადაც მისი ჯანმრთელობა და უსაფრთხოება სახელმწიფოს მხრიდან მაქსიმალურად იქნება დაცული. ამ გადაწყვეტილებით ჩვენ ვიცავთ არამხოლოდ მიხეილ სააკაშვილის, არამედ სხვა ადამიანების ჯანმრთელობას და სიცოცხლეს, რომლებიც ახლა შიმშილობენ. კურნალობის კურსის დასრულების შემდეგ იგი გადაყვანილი იქნება რუსთავის ნომერ 12 პენიტენციურ დაწესებულებაში. აქვე ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ ოპონენტების მხრიდან ნებისმიერი სახის პროვოკაციის შემთხვევაში რამაც ხელი შეიძლება შეუშალოს პატიმრის გადაყვანას და შემდგომ სამედიცინო პერსონალის მუშაობას, პატიმარი გადაყვანილი იქნება ნომერ 18 დაწესებულებაში და ნებისმიერი კანონდარღვევი უმკაცრესად აგებს პასუხს კანონის წინაშე. მიხეილ სააკაშვილის მისაღებად გორის სამხედრო ჰოსპიტალი უკვე მზად არის. თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ჰოსპიტალი გახლავთ მრავალპროფილური სამედიცინო დაწესებულება. იგი აღჭურვილია ყველანაირი სახის საჭირო სამედიცინო აპარატურით. დაკომპლექტებულია პროფესიონალი სპეციალისტებით. ნებისმიერ დროს მზად არის მიიღოს ნებისმიერი სახის სირთულის პაციენტი და აღმოუჩინოს სათანადო სამედიცინო დახმარება. ახლა მთავარი მიხეილ სააკაშვილის პასუხია მანამდე მოვლენების ეპიცენტრი ისევ გლდანის 18 სამკურნალო დაწესებულებაა. შიმშილობის 50-ე დღეს საქართველოს ექს-პრეზიდენტი ციხის საავადმყოფოში რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება. მიხეილ სააკაშვილთან ადვოკატი არ შეუშვეს. გუშინდელი დღის შემდეგ არ ჰქონია კომუნიკაცია პენიტენციურ სამსახურთან, შესაბამისად უცნობი იყო ჩვენთვის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. სწორედ ამიტომ დღეს გამოცხადდა დილას ნომერ 18 დაწესებულებაში მსურდა ბუნებრივია მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრა, განმიმარტეს რომ მას ეძინა და რომ გაიღვიძებდა შემატყობინებდნენ და დამიშვებდნენ მასთან, თუმცა დაახლოებით საათნახევრიანი ლოდინის შემდეგ მითხრეს რომ მიხეილ სააკაშვილი იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში, სადაც დაიშვებიან მხოლოდ სამედიცინო პერსონალი და ადვოკატებს ვერ შეგვიშვებდნენ მასთან შესახვედრად. ქართული ოცნების დეპუტატები, რომლებიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ამტკიცებდნენ, რომ სააკაშვილის სხვა კლინიკაში გადაყვანის აუცილებლობა დღის წეს რიგში არ იდგა, დღეს ამბობენ, რომ ექს-პრეზიდენტის გორის ჰოსპიტალში გადაყვანა მნიშვნელოვანი და გონივრულია. იუსტიციის მინისტრის საგანგებო ბრიფინგამდე ხისტი იყო ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადება. ირაკლი კობახიძე ამბობდა, რომ პატიმრობაში მყოფი მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნის მიღმა გარკვეული დესტრუქციული გეგმები დგას. მათი მხრიდან სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნა არ არის უბრალო ახირება. ამის უკან დგას კონკრეტული მიზანი და მიზანი ძალიან კარგად ხვდებით რაც არის. მიზანი არის ის, რომ სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის შემდეგ შექმნან გარკვეული შანსები მისი გათავისუფლების. და ამისათვის ისინი არიან ყველაფერზე წამსვლელი და ვიცით, რომ ეს პოლიტიკური ძალა არის ზოგადად ყველაფრის მკადრებელი. აქედან გამომდინარე, არსებობს უსაფრთხოების სერიოზული რისკები და ჩვენ ეს რისკები, რა თქმა უნდა, მხედველობაში უნდა მივიღოთ, ისინი ყველაფერზე წავლენ. სისხლის ზღვის ჩათვლით, რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ კონსილიუმს, რომელმაც განსხვავებული ინფორმაცია გაავრცელა, აქედანაც ჩანს, რომ ეს ეგრეთ წოდებული კონსილიუმი თვითონ არის ფეიკი და არცელებს ფეიკებს. იგარაძის განცხადებასთან დაკავშირებით, ადამიანის შიმშილობით ეს არაპოლიტიკური მოთხოვნით, არამედ იმის მოთხოვნით, რომ შიმშილობის შემდეგ ქონდეს უკეთესი კურნალობა, ეს არის სოფლიო შიმშილობის ისტორიაში პირველი მოვლენა. ჩვენ ტელევიზიებს რო აწერია შიმშილობის 50-ე დღე, ეს ნიშნავს იმას, რომ სააკაშვილის შიმშილობა არის ტოტალური ფეიკი. თავად მოშიმშილეს, ვინც არ უნდა იყოს, როგორი ბოროტი დამნაშავეც არ უნდა იყოს და როგორი მძიმე წოდებით დამძიმებული წარსულიც არ უნდა ქონდეს,
კონკრეტულ ადამიანს ამ შემთხვევაში პატიმას ჯავრდებულ სუბრალდებულს სახელმწიფო ეხმარება გადაწყვეტილებების მიღებაში, რასაც ქვია სტრასბურგის სასამართლოს მოწოდების, დაჟინებული მოწოდების შესრულება. თავად მიხეილ სააკაშვილი და მისი გუნდის ლიდერები არ გაუფრთხილდნენ მაგალითად ელენე ხოშტარიას სიცოცხლეს. Და ჩვენ ამას განსაკუთრებული ყურადღება მივაქცეთ. მათ გაწირეს. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა გუშინ დამძიმდა. ადვოკატებთან შეხვედრის შემდეგ ოთახიდან გასვლისას მიხეილ სააკაშვილმა გონება დაკარგა და წაიქცა. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ პატიმარი რეანიმაციულ განყოფილებაშია გადაყვანილი. სახალხო დამცველის ეგიდით შექმნილი ექსპერტთა ჯგუფის შეფასებით მიხეილ სააკაშვილს განუვითარდა ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გართულება, ვერნიკეს ენცეფალოპათია. Патит გამოწეული გულყრა ახლა კი სახეზია უფრო საშიში გართულების ვერნიკეს ენცეფალოპათიით გამოწეული ეპილეფსიური სტატუსისან კომის განვითარების მაღალი ალბათობა რაც შესაძლოა ლეტალური შედეგით დასრულდეს ელენე ხოშტარიას შიმშილობას წვეთს დროას ლიდერის გადაწყვეტილების საფუძველი უსტიციის მინისტრის განცხადება გახდა, რომლის თანახმადაც მიხეილ სააკაშვილის გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანა იგეგმება. ხოშტარია, რომელიც პარლამენტში უკვე მე-17 დღეა შიმშილობს, ამბობს, რომ მესამე პრეზიდენტის კლინიკაში გადაყვანა არის შექმნილი ვითარებიდან ერთადერთი გამოსავალი. ის იმედოვნებს, რომ პროცესი არ შეფერხდება და მიხეილ სააკაშვილს გორის სამხედრო ჰოსპიტალში დროულად გადაიყვანენ. ელენე ხოშტარიამ საკანონმდებლო ორგანო უკვე დატოვა ის სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკა ვივამეთში გადაიყვანა, სადაც დროას ლიდერი შიმშილობის შემდგომ რეაბილიტაციას გაივლის. შიმშილობის აბსოლუტურად ყველა ეტაპზე ჩემი პოზიცია იყო ძალიან გამჭვირვალე, რომ ჩემი მთავარი მოთხოვნა არის მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის და ჯანმრთელობის და ღირსების უზრუნველყოფა. გორის კლინიკაში უსაფრთხოდ გადაყვანა არის ამ ვითარებაში გამოსავალი მიხეილ სააკაშვილის უსაფრთხოების და ჯანმრთელობის თვალსაზრისით მკურნალობის. ამიტომ ეს არის საფუძველი ჩემი შიმშილობის შეწყვეტის. ყველა ექსპერტთან გავლით და მე ეს წინასწარ გავაკეთე, იმიტომ რომ ესეც ესეთნაირად დგამ, ზუსტად უნდა იცოდე ეს წითელი ხაზები რაც არსებობს. ეს არის მიზან შეწონილი და ამიტომ მე არანაირი უფლება არ მაქვს იმეს რამე მოუწოდო, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ მიხეილ სააკაშვილის გადაყვანის პროცესის ძალიან სწრაფად და გამჭვირვალედ უკვე მალე დაიწყოს და მან, რა თქმა უნდა, ამაზე თანხმობა განაცხადოს. პარლამენტში მოშიმშილე დეპუტატები მიხეილ სააკაშვილის პასუხის მოლოდინში არიან. ისინი შიმშილობას იმ შემთხვევაში შეწყვეტენ, თუ პატიმარი მიხეილ სააკაშვილი გდანის ციხის სამკურნალო დაწესებულებას თავისინებით დატოვებს და თანახმა იქნება გორის ჰოსპიტალში გადაყვანაზე. ოპოზიციონერი დეპუტატები თვლიან, რომ მესამე პრეზიდენტის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანა ვითარების ნორმალიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის უპირველესად მისი პოზიცია, როგორც მთავარი ფიგურანტის ამ პროცესებში და მას შემდეგ, რაც ჩვენ ზუსტად დავადგენთ, რომ არის გადაყვანილი და მას შემდეგ, რაც ჩვენ ზუსტად დავადგენთ, რომ ის არის თანახმა ამ გადაყვანაზე და მას შემდეგ, რაც ზუსტად დავადგენთ, რომ მას უკვე მის მიმართ უკვე დაიწყო შესაბამისი უსაფრთხოების ზომების გატარება, ასევე სამედიცინო ზომების მიღება მის მიმართ, აი ზუსტად მას შემდეგ ჩვენ გამოვაცხადებთ შიმშილობის შეწყვეტას. ეს ნაბიჯი ხელისუფლებისგან გადადგმული არის გადადგმული ნაბიჯი პროცესების ნორმალიზაციისკენ. თუმცა ეხლა ჩვენ უნდა დაველოდოთ ხელისუფლება ნაჩვევია რომ რამეს ერთრამეს ამბობს და მე არასულს მე გადათქოს ხოლმე მათქმედებებს ეს ერთი და მეორე ასევე მედიკოსები რას ამბობენ, რას იტყვიან მედიკოსები, მათ შორის ის მედიკოსები, რომლებიც თვითონ ხელისუფლების შექმნილ კონსორციუმში არიან. მიხეილ სააკაშვილის გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანის შემთხვევაში ლელო საქართველოსთვის საპარლამენტო ბოიკოტს წვეთს. ამის შესახებ ლელოს ერთ-ერთმა ლიდერმა ბადრი ჯაფარიძემ პარლამენტში ისაუბრა. პარტიამ ბოიკოტი სწორედ მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნით გამოაცხადა. ბადრი ჯაფარიძის თქმით, მესამე პრეზიდენტის გორის კლინიკაში გადაყვანა დეესკალაციისკენ გადადგმული ნაბიჯია. როგორც კი მოხდება სააკაშვილის გადაყვანა გორის სამხედრო ჰოსპიტალში, ჩვენ ლელო საქართველოსთვის წვეთს პოლიტიკურ ბოიკოტს. რა თქმა უნდა, ეს იქნება დიდი ნაბიჯი დეესკალაციისაკენ,
რა თქმა უნდა კრიზისის მიზეზები ბევრი ამ ქვეყანაში, მაგრამ ეს იქნება დიდი ნაბიჯი დეესკალაციისაკენ. არის უამრავი უმწვავესი საკითხი, რომელიც ჩვენს ქვეყანას აწუხებს, ყველა ჩვენთაგანს აწუხებს, რომელიც ასევე მოითხოვს გადაწყვეტას, გადაჭრას და ჩვენ ამისთვის გავაგზავნილ პოლიტიკურ ბრძოლას. რუსთაველის გამზირზე ოპოზიციის საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები და მოქალაქეები მიხელ სააკაშვილის გათავისუფლებას და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშნას ითხოვენ. ოპოზიციის კიდევ ერთი მოთხოვნა მესამე პრეზიდენტის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანა იყო, თუმცა იუსტიციის მინისტრის შეთავაზების შემდეგ ახლა ყველა მიხელ სააკაშვილის გადაწყვეტილებას ელოდება დათანხმდება თუ არა ის გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანას. პოლიტიკოსები აცხადებენ, რომ ქართული ოცნების გადა წყვეტილება არის ბრძოლის შედეგი, რომელიც ისევ გაგრძელდება და პროტესტს იქამდე არ შეწყვეტენ, ვიდრე ქვეყანაში ოლიგარქიული მმართველობა არ დასრულდება. აქციაზე შეკრებილებს მიმართა ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა ნიკა მელია. მისი თქმით, დღეიდან ოპოზიცია მწვავე პროტესტის დაწყებას გეგმავდა და სავარაუდოდ სწორედ ეს გახდა ხელისუფლების უკან დახევის მიზეზი. მადლობა, რომ ეს უნიშოვანესი და ძალიან მტკივნეული დღეები ძალიან სწორად გავიარეთ და არ მივეცეთ ამ ადამიანებს იმისი შესაძლებლობა, რომ მოგონილი საქმეებით სისხლი დაეღვარათ და მერე ეთქვათ, რომ სახელმწიფო გადატრიალებას აპირებდნენ. ეს ყველაფერი სამჯერ ავიცილეთ, სამჯერ ხახო და მადლობა თქვენ ამ ყველაფრისთვის. და შედეგად დღეს ვაიძულეთ ხელისუფლება და რეჟიმი, რომ გააკეთებია ეს განცხადება, რომელიც გააკეთა. ისიც იცოდნენ ძალიან კარგად, ალბათ, თუ რას ვაპირებდით დღეს. ესეც არაძალადობრივი იქნებოდა. მაგრამ ბევრად მწვავე, ისეთი მწვავე საპროტესტო აქცია, რომელიც გადაჭარბების გარეშე გეუბნებით ამ ქვეყანას 33 წელი არ უნახავს. აი ასეთი გეგმით ვიყავით დღეს ჩვენ აქ წარმოდგენილი. ბრძოლა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება მანამ, სანამ მიტაცებულ სახელმწიფოს არ დაიბრუნებ. მე ამაყება გულწრფელად, მე რომ ვარ თქვენი თანამებრძოლი, ვარ მიხელ სააკაშვილის თანამებრძოლი, ელენე ხოშტარიას თანამებრძოლი და ყველა იმ ადამიანის თანამებრძოლი, ვინც ახლა შიმშილობს, ვინც იბრძვის, ვინც მართლაც ყოველდღიურად აკეთებს შეუძლებელს იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში დამყარდეს დემოკრატია. ამიტომ ყოველდღიურად მართლაც ყველაზე უფრო გამორჩეული სიმტკიცით და სტრატეგიული შემართებით, როგორც გითხარით, უნდა იყოს და გაიზარდოს მოძრაობა ღირსებისთვის. ფაქტია, კრემლმა უკან დაიხია და იყოს თავარსარდალი სამხედრო ჰოსპიტალში. ოღონდ ეს არ უნდა იყოს კობახიძის, ბრეგაძის, დინარაძის გადასაწყვეტი. ეს უნდა გადაწყვიტონ ექიმებმა და უნდა აიღონ პასუხისმგებლობა სააკაშვილის სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე. ასე დაუღლელად, ასე უშიშრად, ასე გაუტეხლად მივიყვათ ამ ბრძოლას საბოლოო გამარჯვებამდე. და საბოლოო გამარჯვება იქნება მაშინ, როდესაც მიხეილ სააკაშვილი იქნება ჯანმრთელი, იქნება თავისუფალი და ქვეყანაში ხელისუფლება დაუბრუნდება მის აღმატებულება ქართველ ხალხს, ანუ დაინიშნება ვადამდელი არჩევნები. საპროტესტო აქციის მონაწილეობა პარლამენტის შენობის წინ რესპუბლიკის მოედნიდან მსვლელობით გადაინაცვლეს. საპროტესტო აქციას მოქალაქეები რეგიონებიდანაც შეუერთდნენ. ჩვენთვის პრინციპული მნიშვნელობა აქვს ადამიანების სიცოცხლის გადარჩენას, მიხეილ სააკაშვილის და ელენე ხოშტარიას და ავიცილოთ კატასტროფა, ისტორიული მასშტაბის კატასტროფა, როგორც ქვეყანამ და როგორც ერმა. რომელ კლინიკაში იქნება ეს ექიმებმა გადაწყვიტონ. ჩვენ რა სიტყვაც მივეცით ხალხს, რომ იმ კლინიკასთან არანაირი აქციები არ იქნება, ჩვენ ამ სიტყვას შევასრულებთ. რა შეეხება ბრძოლის გაგრძელებას მიხეილ სააკაშვილის გასათავისუფლებლად, რიგარეში არჩევნების და ასევე დეოლიგარქიზაციისთვის, რაც პრინციპულად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, რა თქმა უნდა ეს ბრძოლა გაგრძელდება. ჩვენ ვიბრძვით საქართველოს თავისუფლებისთვის. საქართველოს თავისუფლება
მე ვხედავ საქართველოს თავისუფლებას ამ ხელისუფლების დასრულებაში. რა თქმა უნდა, პროტესტი გაგრძელდება, სანამ ამ ქვეყანაში არ დაინიშნება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და სანამ არ მოხდება ამით აღიარება იმისა, რომ 2021 წელს როგორ მოიპარეს არჩევნები და მოპარეს ქართველ ხალხს. და რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება ის არის პოლიტიკური პატიმარი. ხელისუფლება იძულებული გახდა გადაედგა ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი უკვე აღარ არსებობდა. უპირველეს ყოვლისა მიხეილ სააკაშვილის პირადმა ბრძოლა მოიტანა ეს შედეგი და ასევე იმ პროტესტმა, რომელიც მიმდინარეობს უკვე თბილისის ქუჩებში და ეს უფრო ზვირთდება და ზვირთდება და ბუნებრივია ეს ბრძოლა გაგრძელდება. ეს ბრძოლა გაგრძელდება მანამ, სანამ არ მივალთ საბოლოო გამარჯვებამდე და ეს ამ ქვეყანაში არ დაინიშნება ვადამდელი არჩევნები. მაგრამ ახლა უპირველესი ამოცანა არის ის, რომ უზრუნველყოფილი იყოს მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის და ჯანმრთელობა. კიდევ ერთი აქცია დღეს პარლამენტთან მოძრაობა სირცხვილიას აქტივისტებმა გამართეს. მათი თქმით, საქართველო რუსეთის დავალებას ასრულებს და მიხეილ სააკაშვილს სასიკვდილოდ იმედებს. პარლამენტთან შეკრებილმა აქტივისტებმა საქართველოს საგარეო კურსის ცვლილება გააპროტესტეს. თქვეს, რომ მთავრობის მიერ გადადგმული ანტიდასალური ნაბიჯები ქვეყანას ევროატლანტიკური არჩევანისგან აშორებს. სირცხვილიას წევრებს აქციაზე მოტანილი ჰქონდათ ტრანსპარანტები, რომლებზეც დასავლელი პარტნიორებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან გაკეთებული კრიტიკული კომენტარები იყო დაბეჭდილი. ჩვენი შეკრების მთავარი მიზანი არის ის, რომ ქართულ ოცნებას და საქართველოს მოქალაქეებს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ ქვეყნის საგარეო კურსი ქართულმა ოცნებამ დასავლეთისგან მოატრიალა ჩრდილოეთისაკენ. მთავარი აქ არის ის, რომ სანამ ცოცხლები ვართ, არ შევეგუებით ქვეყნის მიტაცებას და საბოლოო ჯამში ჩვენ დავდგებით და უკვე ვდგავართ იმარჩევანის წინაშე, ავირჩიოთ ბიძინა ივანიშვილი კიდევ ერთხელ, თუ ავირჩიოთ ევროკავშირი და დასავლეთ. ჩვენ ვეცადეთ, რომ ამ ბანერებზე მოგვეყარა თავი იმ გზავნილებისთვის, რასაც გვიგზავნიან ჩვენი დასავლელი მეგობრები და ისინი გვაფრთხილებენ, რომ ჩვენ ნელ-ნელა უბრუნდებით 90-იანებს, რომ ჩვენ უარს ვამბობთ სამართლიან სასამართლოზე, რაც კიდევ უფრო გვაშორებს დასავლეთს და ასე შემდეგ. და პლუს ეს დიდი ბანერი, სადაც ჩანს ქართული ოცნების რუსული შინაარსი, ეს გვინდოდა რომ გამოგვეხადა. ეს აქცია არის ეხება იმას, რომ კურსი არის შესრულილი საქართველოს და სინამდვილეში იდეოლოგიურად მიდივართ რუსეთისკენ და ასევე აღნიშნავ იმას, რომ სააკაშვილს კლავენ და ისა ყველაზე მძიმე რაც ის შეიძლება ახლა დაიმართოს საქართველოს და აი ზალკანიანი, რომელსაც აქვს რეალურად კურსი შესრულილი საქართველოსი, გამოიგვიძოს და პროტესტი გავაგონოთ. ოფიციალური კიევი მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო შეშფოთებას გამოხატავს. საგანგებო განცხადებას უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. უწყება საქართველოს მთავრობას მიმართავს მიხეილ სააკაშვილის მრავალპროფილურ სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანა უზრუნველყოს. მათივე ინფორმაციით, უკრაინის საელჩოს დიპლომატები ელოდებიან თანხმობას მიხეილ სააკაშვილის მოსანახულებლად. უკრაინული მხარე კვლავ მიმართავს საქართველოს ხელისუფლებას უზრუნველყოს მიხეილ სააკაშვილისთვის სათანადო სამედიცინო დახმარების გაწევა. გადაიყვანოს ის მრავალ პროფილურ სამედიცინო დაწესებულებაში. უკრაინა კვლავაც განსაკუთრებულ ყურადღებას დაუთმობს უკრაინის მოქალაქის მიხეილ სააკაშვილის უფლებების დაცვასა და მის უკრაინაში დაბრუნებას, აღნიშნულია განცხადებაში. გაითვალისწინეთ ომბუდსმენის რეკომენდაციების სააკაშვილის მკურნალობაზე. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი საქართველოს მთავრობას მოუწოდებს საქართველოს მესამე პრეზიდენტის მკურნალობასთან დაკავშირებით ომბუდსმენის რეკომენდაციები გაითვალისწინონ და უმკურნალონ მას ღირსეულად და სამართლიანად. განცხადებას სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერი ნედ პრაისი ავრცელებს. ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მკურნალობას მისი დაკავების დღიდან. მივესალმებით საქართველოს სახალხო დამცველის მიერ დამოუკიდებელი სამედიცინო ჯგუფის ჩამოყალიბებას, რათა შეფასდეს სააკაშვილის ჯანმრთელობა. მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას უმკურნალოს სააკაშვილს სამართლიანად და ღირსეულად. ასევე გაითვალისწინონ სახალხო დამცველის რეკომენდაციების შესაბამისი მკურნალობის შესახებ. ჩვენ ასევე მტკიცედ მოუწოდებთ მთავრობას, რომ უზრუნველყოს სააკაშვილის დასწრება მის სამართლოს ხდომებზე. საერთაშორისო სამართლის შესაბამისად სააკაშვილს სამართლიანი სასამართლოს უფლება აქვს, რომელიც მოიცავს ხდომებზე პირადად დასწრების შესაძლებლობას. შეერთებულმა შტატებმა და ევროკავშირმა დაუყოვნებლივ უნდა მოუწოდონ საქართველოს მთავრობას გადაიყვანოს მიხეილ
სააკაშვილი სამოქალაქო საავადმყოფოში. ამის შესახებ გამოცემა ვაშინგტონ ეგზამინერში გამოქვეყნებულ სტატიაში აღნიშნული. გამოცემა წერს, რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კრიტიკულ მდგომარეობაშია და ხელისუფლება ამ დრომდე უარსაცხადებს სამოქალაქო საავადმყოფოში მის გადაყვანაზე. თუ ის მოკდება, ეს შეიძლება მოასწავებდეს საქართველოს მტკიცე უკანდახევას ავტორიტარიზმსა და კრონიზმში. Ბაიდენის ადმინისტრაცია ამ სიტუაციის წინაშე დუმს, როგორც ჩანს, შიშობს, რომ სააკაშვილის მოპყრობის უფრო ძლიერმა დაგმობამ შეიძლება გამოიწვიოს თბილისის მიერ უფრო მეტად პრორუსული პოზიციის არჩევა. ეს არის შეცდომა ქართველები შეერთებული შტატებისგან მოელიან ლიდერობას და საქართველოს მთავრობის მიდგომა ნათელია ის სერიოზულ დასავლურ ჩართულობას, რუსულ კრონიზმს ამჯობინებს. ივანიშვილი კანონის უზენაესობას პატივს არცემს. ქართველებს ჭირდებათ და იმსახურებენ ამერიკის შეერთებული შტატების მორალურ ლიდერობას და მხარდაჭერას, აღნიშნულია სტატიაში. საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაცია Amnesty International-ის საქართველოს სახალხო დამცველის წინააღმდეგ თავდასხმებს მიუღებელს უწოდებს. როგორც Twitter-ზე გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი, მთავრობამ პატივი უნდა ეცეს არ შეაფერხოს უფლებადამცველი ინსტიტუტის მუშაობა. მთავრობამ უნდა განახორციელოს მათი რეკომენდაციები, რათა პრიორიტეტული იყოს ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვა, წერია განცხადებაში, რომელსაც ორგანიზაცია სოციალურ ქსელში ავრცელებს. ბათუმის მერიის თანამშრომელმა პროტესტის ნიშნად თანამდებობა დატოვა. როსტომ ზნელაძე სამსახურიდან წასვლის მიზეზად საქართველოს მესამე პრეზიდენტის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს ასახელებს. თვლის, რომ მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში ხელისუფლების გადაწყვეტილებები და განცხადებების სამარცხვინოა. ამიტომ ის ბათუმის მერიის აუდიტში და სამსახურში 7 წლიან მუშაობას ასრულებს. არ მომწონს ის პროცესები, რაც მიმდინარეობს ქვეყნის მესამე პრეზიდენტთან დაკავშირებით. თვლირო არასამართლიანია და ზოგადად ადამიანი, რომელმაც ამ ქვეყნისთვის ძალიან ბევრი კარგი რამ გააკეთა, არ იმსახურებს მსგავს მოპყრობას. ზოგადად აზიანებს ქვეყნის იმიჯს, რეპუტაციას და სამაულოდ არ არის სწორი. იმიტომ ჩვენ ყველა ამ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ და ერთხელ უკვე დაგვემართა უბედურება, რომელიც უკავშირდება ზუიად გამსახურდიას და ძალიან არ მინდა, რომ ჩვენს თაობას და მომავალ თაობასაც ჰქონდეს იგივე სირცხვი.